მოგესალმებით გოგა თივიზე, მოდელი თამო ვაშალომიძე ჟურნალ თბილისელებთან ამბობს, რომ ვერ წარმოედგინა მისი გათხოვება. როგორც თამო ამბობს, მისთვის პირველი ქორწინებაა და არ იცოდა, როგორ აეწყობოდა მათი ურთიერთობა, გაუგებდნენ თუ არა ერთმანეთს. ყველაფერი თავისით მოხდა და ნელ-ნელა მეც ვსწავლობ. ვცდილობ ოჯახში სტაბილური, მშვიდი და სასიამოვნო გარემო გვქონდეს. თუ ადამიანი გიყვარს, მასთან ერთად ყველაფერს გააკეთებ და ამას წინასწარ დაგეგმვა არ სჭირდება. ყველაფერი ავტომატურად ხდება. უსიყვარულოდ ნამდვილად არ გავთხოვდებოდი. მე ჩემი ქმარი მიყვარს და როცა სიყვარულია, მერე ყველაფერი ბუნებრივად ლაგდება. ამბობს თამო თბილისელებთან. მადლობა ყურადღებისათვის, გააზიარეთ ვიდეო და დაელოდეთ სიახლეებს გოგა თივიზე.